საქალაქო სასამართლომ ცესკოს პრაქტიკა გაიმეორა და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების სარჩელები არ დააკმაყოფილა. უკვე განხილულია 4 პარტიის საჩივარი. ყველა მათგანი შემაჯამებელი ოქმების გაბათილებას მოითხოვდა, თუმცა უშედეგოდ. სასამართლომ ოპოზიციის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები არ გაიზიარა. ამ წუთებში მიმდინარეობს გაერთიანებული ოპოზიციის სარჩელების განხილვა საქალაქო სასამართლოში. ჩვენი კოლეგა სალომე ჩადუნელი იმყოფება. სალომე, როგორ მიმდინარეობს პროცესები? დიახ, როგორც ჩანს, სასამართლო გზას არ აქვს პერსპექტივა, რადგან დღეს საქალაქო სასამართლომ ოპოზიციური პარტიების ამდრომდე განხილული არცერთი სარჩელი არ დააკმაყოფილა. მათ შორის არის ევროპული საქართველოს სამართლიანი პარტია სამართლიანობის და ასევე ნინო ბურჯანაძის პარტიის სარჩელები. ამ წუთებში განიხილება გაერთიანებული ოპოზიციის სარჩელი და მოლოდინი. აქაც არის პესიმისტური. დღევანდელი გადაწყვეტილებებით სასამართლომ შეიძლება ითქვას, თქვა, რომ ცესკოს შემაჯამებელი ოქმი არის კანონიერი, რომელიც გამოიცა იქამდე, სანამ დავები დამთავრდებოდა სასამართლოში, რაც პოლიტიკოსების განმარტებით არის უკანონო. სარჩელების შინაარსი არის, შეიძლება ითქვას, იდენტური. ოპოზიცია მოითხოვს შემაჯამებელი ოქმის ბათილაცნობას და ასევე პროპორციულ ნაწილში შედეგების ბათილაცნობას. გავდივართ ყველა ინსტანციას, ამჯერად მოვედით სასამართლოში იმისთვის, რომ მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობას ჩვენს მეგობრებს ჰქონდეთ სრულყოფილი ინფორმაცია იმაზე, რომ სამართლებრივი ენით ამ ხალხთან გულისხმობ კრიმინალურ ოცნებასთან საუბარი ფიზიკურად არ გამოდის. ერთადერთი გზა, რაც გვაქვს დარჩენილი, არის ხალხის ძალით, ხალხის ენით საუბარი. ჩვენ ვითხოვდით იმას, რომ ჩვენ გვაქვს კანონით გასაჩივრების უფლება და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას აქვს ვალდებულება, რომ დაელოდოს გასაჩივრების უარდებს და თამაშ ანი არ დაელოდა. მისი თავხედობა გასცდა კანონის მოთხოვნებს და მან დაარღვია კანონი. არ ამგონია საქართველოში მოიძებნებოდეს დღეს მოქალაქე, რომელსაც ღიმილი არ მოგვაროს იმან, რომ ბიძინა ივანიშვილის სასამართლოში რაიმე სახის სამართალი იყო. აუცილებელია მიუყვეთ სამართლებრივად და ამოწუროთ ყველა პროცედურა, რომელსაც ითვალისწინებს ჩვენი კანონმდებლობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამას მოითხოვენ ჩვენგან ჩვენი პარტნიორები და ეს სტრატეგია გვაქვს ჩვენს. მთელი სისტემა გულისხმობს საარჩევნო ადმინისტრაციას და დასრულებული სასამართლო სისტემით, არის აი ამ პოლიტიკური ხელისუფლების ძევალი და ხელისუფლების დაკვეთას ასრულებს. ისინი კანონის მიხედვით არ მოქმედებენ. შესაბამისად, არც ლეგიტიმაცია აქვს მათ გადაწყვეტილებას და არც სამწუხაროდ ქვეყანაში ძალიან მძიმე ფონი იქმნება, იმიტომ რომ არც პარლამენტს, არც შესაბამისად მთავრობას არ ექნება საზოგადოების ნდობა და ლეგიტიმაცია. არანერი სასამართლო ქვეყანაში არ არსებობს. ეს არის ივანიშვილის ბუტკა და რასაც დაუკვეთავს ეს სოდაგარი, ზუსტად ისეთ განაჩენს გადაწყვეტილებას გამოაცხადებენ. წარმოადგენთ უამრავი სამართლებრივი არგუმენტი კანონის მიერ, კონსტიტუციის მიერ. მიუხედავად ამისა, გამოვიდა და მშრალად გამოგვიცხადა გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე ამ სამარცხვინო საარჩევნო კომისიამ გამყალბებელმა სუფთად ჩაატარა არჩევნები და ასეთი ჯერ არაფერი არ გვინახავს. მიუხედავად ოპოზიციის შეფასებისა, რომ სასამართლო პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს იღებს, ისინი გეგმავენ, რომ საქალაქო სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებები მაინც გაასაჩივროს სააპელაციო სასამართლოში. და თუ სააპელაციო სასამართლოს არ დააკმაყოფილებს მათ მოთხოვნებს, ისინი უკვე გეგმავენ, რომ სარჩელები წაიღონ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში.